Bardebis revoluției scrame titlul și tavi progresis satavi dan, drevandel regresam de da, polis patimrat se ulitana medrovesta cartulul sahab spoșen cam. Deci am da nisma gunduma, moahtindes, garweva. Adamia, sakutare nici Israel zibă, șezlu moahtine, sakutare pe hanaște, arga se ulico cu hânda. Patriarh Ilia Meore, patriarh Kirile, stabă de vizite saidu modulocaus. Ratom Malaus, sa patriarh Comisalos Gzavnus, dar as vere ubleba cartul Iglesia Rusus. Dabadebis dghis misaloci tserili sakartvelodan katolikos patriarhi Ilia Meore teroristuli sahamtsepos patriarhs jamrtelobas shekhmnil vitarebashi gamzleobas da qvela khvtiur siketes usurebs. Okupanti Rusetis umagles hierarkhiis sasuliero pirma romelmats Ukrainashi mimdinare sastik oms mkhari ghia da raertkhl da uchira Ilia Meores misaloci ukve miigo da gaasajarova. Sakartvelos sapatriarkhos ofitsialur da Facebook gverdebze ki tserili aritzebneba. Eklesiis martveli organo arts ganmartebebs aketebs imis miukhedavat rom gzavnil sakartvelodan sazo გადაობის ნაწილში პროტესტი მოყვა. ჟანა აკოფაშვილი გვერდდება პირდაპირ ეთერში და მასთან განვაგრძობთ საუბარს. ჟანა, თუ არის ცნობილი რა პოზიცია აქვს საპატრიარქოს და თუ აკეთებენ განმარტებებს მაღალი იერარქიის სასულიერო პირები? Საქართველოს საპატრიარქოს მხრიდან დღეს ამ თემასთან დაკავშირებით რაიმე ოფიციალური განცხადება ან განმარტება არ გაკეთებულა, თუმცა სხვა შემთხვევებში ვიცით, რომ საპატრიარქოს ოფიციალურ თუ Facebook გვერდებზე დროულად იდება ხოლმე ინფორმაციები კონკრეტული ღონისძიებების და დაგეგმილი ღონისძიებების შესახებ, თუმცა ეს შემთხვევა მათ ჩამონათვალში ნამდვილად არ მოხვდა. რუსეთის პატრიარქისთვის გაგზავნილი დაბადების დღის მისალოცი წერილი, რომლის ავტორი არის საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე, რუსეთის საპატრიარქოს ვებგვერდზე უკვე იძებნება. Კირილე მეორეს დაბადების დღე მხოლოდ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა და იერუსალიმის პატრიარქებმა მიულოცეს. Თავარი არქის კითხვას პატრიარქის თანამოსაყდრე დუმილით შეხვდა, ვინ იყო რუსეთის პატრიარქთან გაგზავნილი მისალოცი წერილის ავტორი. Ამ თემაზე მეუფეშიომ კომენტარის გაკეთება არ ისურვა. პატრიარქის თანამოსაყდრემ ტერიტორია დაცვის თანხლებით დატოვა. Სამების საკათედრო ტაძარში გამართულ წირვალოცვას დღეს ილია მეორე არ დასწრებია. საქართველოს საპატრიარქოს რუსეთის პატრიარქთან გაგზავნილ წერილთან დაკავშირებით, რომლითაც ილია მეორე ოკუპანტი ქვეყნის პატრიარქს კირილეს დაბადების დღეს ულოცავს, ოფიციალური განმარტება ამ დრომდე არ გაუკეთებია. წერილი არ დევს არც საპატრიარქოს ოფიციალურ გვერდზე, სამაგიეროდ მისალოცი წერილი რუსეთის საპატრიარქომ გამოაქვეყნა. წერილში ილია მეორე კირილე მეორეს დაბადების დღეს ულოცავს და შექმნილ ვითარებაში გამძლეობას უსურვებს. Თქვენო უწმინდესობაო, ქრისტეს მიერი სიყვარულით გილოცავთ დაბადების დღეს. Ამ მძიმე წუთებში გისურვებთ ჯანმრთელობას და ღვთისწყალობას. ჩვენ ასევე გვინდა გისუროთ თქვენი და საერთო ძალისხმევით, რაც შეიძლება მალე აღდგეს სამართლიანობა და მშვიდობა რუსეთსა და უკრაინას შორის, ჩვენ სახელმწიფოებს შორის. ახალქალაქის კუმურდოსა და კარის მიტროპოლიტი ნიკოლოს ფაჩუაშვილი ერთადერთი სასულიერო პირია, რომელმაც დღეს მედიასთან კომენტარი გააკეთა. მაღალი იერარქიის სასულიერო პირი ამტკიცებს, რომ რუსეთ-უკრაინის ომი არ არის საკმარისი საფუძველი რუსეთის პატრიარქთან ურთიერთობის გასაწყვეტად. ეკლესიებს შორის არსებობს ურთიერთობა, რომლის გაწყვეტასაც ურთიერთობის გაწყვეტა შეიძლება ძალიან სერიოზული არგუმენტები. ჩვენ ეს ყველაფერი გავლილი გვაქვს, რაც უკრაინაში დღეს ხდება, საქართველოს ეს გაიარა ჯერ კიდევ 90-იან წლებში, ჯერ და მეორე 2008 წლის ომში და ეს არ არის საკმარისი საფუძველი იმისა, რომ პატრიარქმა პატრიარქთან ურთიერთობა გაწყვეტა. ოკუპანტი ქვეყნის პატრიარქს დაბადების დღე 9 მართმადიდებელი პატრიარქიდან მხოლოდ ორმა, საქართველოს და იერუსალიმის პატრიარქებმა მიულოცეს. ილია მეორეს მიერ რუსეთის პატრიარქისთვის გაგზავნილმა მისალოცმა ბარათმა საზოგადოებაში პროტესტი გამოიწვია. თეოლოგები ამბობენ, რომ მიუღებელი და დაუშვებელია მიულოცო ადამიანს დაბადების დღე, რომელსაც საქართველოს საეკლესიო თვალსაზრისითაც ოკუპირებული აქვს. Ადამიანი, რომელიც აკურთხებს ომს, ადამიანი, რომელიც აკურთხებს ადამიანების სიკვდილს, ადამიანი, რომელიც აკურთხებს აი ამდენ უბედურებას, ამდენ კატასტროფას, მას დაბადების დღე მიულოცო, ეს არის ამორალური საქციელი. რამდენჯერმე გვისაუბრია რუსკი მირის შესახებ, რომელიც ფაქტობრივად პუტინის პოლიტიკის საფუძველი ფუნდამენტი იყო, და ამ რუსკი მირის იდეოლოგიის 70% მოდის სწორედ კირილზე და მოდის რუსეთის ეკლესიაზე. გი
Ჯერგობას, როდესაც საქართველოს პატრიარქმა რუსეთის პატრიარქს ყველა ღვთიური სიკეთე უსურვა, ოკუპირებულ ტერიტორიებსა და მის სიახლოვესაც ქართველმა მრევლმა ლოცვა ვერ შეძლო. Სულ უფრო იზრდება იმ სალოცავების სია, სადაც საოკუპაციო ხაზთან მცხოვრები მოქალაქეები ეკლესიურ დღესასწაულებზე მისვლას და მოლოცვას ვეღარ ახერხებენ. Kashini aravit ver miotvot ikit aravit savshob iki mad iqo asuli chemishvilo maidan gaitatses eklesiis territoriidan tsaiqvanes ki mad iqo ki santlebuna daentot da verts mosres santlebisdan tsa tsaiqvan a eti dghe aris ro lomichoba ro ari khole mashin mivdivat isitsa dilitadre tu ara da mere vegar mivar tsalotsavs dato imto adganan da dagvicheria tsaguqvan tavroba ar gakcevt khuratqebas ro gakcevdnen esti ar viknebit. განსაკუთრებულად რთული ვითარებაა გორის მუნიციპალიტეტის იმ სოფლებში, სადაც არარსებული საზღვარი გადის და ეკლესიები ოკუპირებულია. მავთულხლართების მიღმა წმინდა გიორგის სახელობის ტაძრებიც. საოკუპაციო ხაზთან მცხოვრებლებს ტაძრებში სიარული უბრალოდ აკრძალული აქვთ, რადგან შესაძლოა საზღვართან მიახლოვება და სალოცავა წასვლა ძვირად დაუჯდეთ. რუსი ოკუპანტები ამ ტაძრებში ქართულ კვალსაც შლიან და კედლებს ათეთრებენ. ამაზე დუმს ხელისუფლებაც და ეკლესიაც. დაკეტილია მანდა. Au divers cum el omis sub adresa, tu a fal dilit huțați. Să n-am ce miliția mua. Ce a de bine cum ce miliția da rușe benda. Rușe bine mere modien a țade. Da, uite, în tavărul bară pe sarg pe hmare beda. Ce rega ochetat. Ucura trebuie să varți în ito e bulebi. Კიდევ უფრო მძიმეა რუსული ეკლესიის ქმედებები უკრაინაში, თუმცა პატრიარქ კირილეს პუტინის ხელისუფლების ქმედებები არ დაუგმია. მეტის რუსეთის დამოუკიდებლობის დღეს მან მოსახლეობას მოუწოდა პუტინისთვის ილოცონ. ოკუპანტი რუსეთის პატრიარქის საკუთარ მოქალაქეებს პირდება, რომ სიკვდილი უკრაინის წინააღმდეგ ომში ყველა ცოდვას განწმენს. რუსეთის პატრიარქის წინააღმდეგ სანქციები შემოიღო კანადამ და დიდმა ბრიტანეთმა, რაც ქვეყანაში შესვლის შეზღუდვას გულისხმობს. Ჩვენ ვიცით, რომ ომში ბევრი ადამიანი იღუპება. ეკლესია ლოცულობს, რომ ეს ომი რაც შეიძლება მალე დასრულდეს. ამავე დროს ეკლესია აცნობიერებს, რომ თუ ვინმე სამხედრო მოვალეობის შესასრულებლად ომში მიდის და თუ ამ მოვალეობის შესრულებისას იღუპება, მაშინ მისი ეს მოქმედება მსხვერპლის გაღების ტოლფასია და ჩვენ გვჯერა, რომ ეს მსხვერპლი ამ ადამიანის მიერ ჩადენილ ყველა ცოდვას აბათილებს. Patriarhi Kirile, nacelia Putinis propagandistului ritorikisa, romlis tanahmadats, aghmosavlet ukrainashi mtskhovreb rusulenovan mosakhleobasa da Moskovis sapatriarkhos mimdevrebs gatavisuflebas sjirdebat. Omis daqebis shemdeg Kirilem ukrainashi mshvidobistvis ilotsa, paralelurat ki chaatara tsirva rusetis armiyistvis da isaobra rusetze, rogorts mshvidobis moqvare kveqanaze. Is aseve amtkitseps, rom rusets aravistvis sheutevia da man kholot sakutari sazgrobi daitsva. Რუსეთის სისასტიკეს, რომ საზღვრები არ აქვს, ეს ნათლად გამოჩნდა უკრაინაში შეჭრის შემდეგ, როდესაც საოკუპაციო რეჟიმი მშვიდობიან მოქალაქეებს კლავდა, მართლმადიდებლურ ტაძრებს ბომბავდა და ყველაფერს მიწასთან ასწორებდა. სააღდგომო წირვა უკრაინულ ტაძრებში რუსული ბომბების ზუზუნისა და საავიაციო განგაშის ფონზე ჩაიარა. ღვთისმსახურებას მხოლოდ სასულიერო პირები ესწრებოდნენ. მრევლი კი ერთმორწმუნე რუსი მართლმადიდებლებისგან ნასროლ ჭურვებს მიწისქვეშა თავშესაფარში ემალებოდა. Სახელმწიფოს აქვს უფლება ძალის გამოყენების, აქვს უფლება ძალით დაიმორჩილოს საკუთარი მოქალაქეც და სხვა ქვეყნისაც, თუ მისგან საფრთხე ემუქრება. რუსული ეკლესიის დანაშაულებრივი ქმედებები უკრაინაში ამით არ ამოწურულა. გუშინ უკრაინის უსაფრთხოების სამსახურმა კიევის პეჩორის ლავრაში ჩხრეკა ჩაატარა. მიზეზი სასულიერო პირებს შორის დივერსიული ჯგუფების გამოაშკარავება, სამონასტრო კომპლექსის რუსების მიერ გამოყენების მცდელობის შეზღუდვა და უსაფრთხოების გაძლიერება იყო. ჩხრეკა და საგამოძიებო მოქმედებები ქვეყნის მასშტაბით დაბით რამდენიმე ტაძარში ჩატარდა. Რუსეთის მხარდაჭერისთვის სანქციები მკაცრდება. ევროკომისიამ მიიღო ახალი დირექტივა, რომლის მიხედვითაც კრემლის სპონსორებს პრობლემები გამოწვევდებათ. ამ გადაწყვეტილებით ფიზიკურ და იურიდიულ პირებს, რომლებსაც დაუდასტურდებათ სანქციების გვერდისავლა და მოსკოვის მხარდაჭერა, ქონებას დაუყადაღებენ და ჩამოართმევენ. უფრო მეტიც, ევროპელების გადაწყვეტილებით ეს ქონება უკრაინას გადაეცემა. ჩვენ ჟურნალისტი ნინო გიგაური გვერდდება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. ნინო, რას გულისხმობს ეს დირექტივა უფრო კონკრეტულად და როდიდან ამოქმედდება ის?
Im adamianeps, businessmeneps, romlebis shemtkhovashits dadasturdeba, rom mat rusetistvis datsasebul sanktsieps, gverdi auares, khoneba chamoertmevat da Ukrainas gadaetsema. Es iniciativa Evrokavshirs ekutnis, is justitsiis sakitkhebshi Evrokomissarma Didier Reindersma gaashghera. Ramdenime dghishi Evrokomissia gamosems direktivas, romelits aktivobis aramarto gaqinvis, aramet konfiskatsiis sashualebasats izleba, kholo sanktsiebis atsileba Evrokavshiris danashautes siashits ki მოხდება. Ეს წესი იმ შემთხვევაში იქნება გამოყენებული, როცა ოლიგარქების საკუთრებას ოჯახის წევრებზე ან რთულ იურიდიულ სტრუქტურაზე გააფორმებენ. Თუ კონფისკაციას მივაღწევთ, ამ ფულის უკრაინელი ხალხისთვის დაბრუნებას შევძლებთ. Ეს არის ის, რის გაკეთებასაც ჩვენ ახლა ვცდილობთ, ასეთია ევროპარლამენტარის განცხადება. Ამასთან რეინდერსის ცნობით ევროკავშირის წავლობს შესაძლებელია თუ არა რუსეთის ცენტრალური ბანკის გაყინული რეზერვები, რომელიც ევროპაში დაახლოებით 30 მილიარდ ევროს შეადგენს, გამოყენებულ იქნეს გარანტიად, რაც რუსეთს აიძულებს უკრაინის მომავალი რეკონსტრუქციის საფასური გადაიხადოს. Ასეთი აგრესიის შემდეგ სავსებით ლოგიკურია, რომ ქვეყნის აღდგენის დაფინანსების ნაწილი რუსეთიდან მომდინარეობდეს და ეს მხოლოდ საერთაშორისო თანამეგობრობის გასაკეთებელი არ უნდა იყოს, ასეთია ევროკომისარის მოსაზრება. საქართველო ამ მხრივ უნდა იყოს ძალიან ფრთხილად, ფიქრობენ ქართული ოცნების ოპონენტები და იხსენებენ უკრაინის მიერ გამოქვეყნებულ დასასანქცირებელი ადამიანებს. Siasa da ძალიან ბევრი იყო ოლიგარქ ივანიშვილის ოჯახის წევრი და ასევე მისი ახლო გარემოცვის წარმომადგენელი და რადგანაც არსებობდა არაერთი პრეცედენტი ჩვენ ქვეყანაში სანქციების გვერდის ავლის, ამიტომ კორუფციის მკვლევარები და ოპოზიციონერები ფიქრობენ, რომ ევროკავშირის ამ ახალმა დირექტივამ შესაძლოა სულ მალე ივანიშვილამდე და მის გარემოცვამდეც კი მიაღწიოს. Კონკრეტული ეს გადაწყვეტილება ხიფათს უქმნის რუს ოლიგარქ გიძინა ივანიშვილს და მის ოჯახის წევრებს. Ჩვენ ვიცით, რომ უკვე დასანქცირებულია უჩა მამაცაშვილი, მისი საყვარელი დეიდაშვილი, მისი ოჯახის წევრები, გულისხმობ მის ძმას, მის ოჯახის წევრებს და შესაბამისად ეს გადაწყვეტილება აახლოებს გიძინა ივანიშვილს, რომ მისი ქონების დიდი ნაწილის კონფისკაცია მოხდება ძალიან მალე, აღარ არის შორს ის დრო, როცა კონკრეტულად ეს სანქციები უკვე შეეხება გიძინა ივანიშვილს და მის გარემოცვას ასევე არ დაგვაუწყდეს, რომ გიძინა ივანიშვილთან მისი ოჯახის წევრთა ერთად ამ დასასანქცირებელთა სიაში დამატებით არიან რუხაძე, დამატებით არის ფარცხალაძე, დამატებით არის ხიდაშელი, დამატებით არის ჩხარტიშვილი, შესაბამისად აი ამ ადამიანებს და მათ ქონებებს უკვე კონკრეტული ხიფათი ემუქრება. იმის ფონზე, როცა რამოდენიმე პრეცედენტი იყო გვერდის არიდების ამ რეგულაციების, იმის ფონზე, რომ გამოიკვეთენ ბიზნესმენები, ან ბიზნეს და ოჯახი, ან წრე, რომლებიც მოხვდნენ უკრაინელების მიერ სანქციებთან სიაში, ცხადია, დასავლეთის ჩარევაც შეიძლება იმას ნიშნავდეს, რომ ეს ადამიანები რომ გადაეწერონ უკვე ევროპელების მიერ სანქციებთან სიაში, იმიტომ რომ ევროპელების დობა უკრაინულ ხარისადმი ძალიან დიდია და ხშირად რა ხარ, ვინებსაც აწვით უკრაინა, რა ბიზნესმენებსაც იმას უკვე ასანქცირებენ დასავლეთ. საქართველოში იქნება ეს ოლიგარქი თუ საქართველოს საზღვრებს გარეთ, საქართველოს მოქალაქე თუ არა საქართველოს მოქალაქე, ის ადამიანი რომელიც შეეცდება რომ რუსეთს დაეხმაროს პირდაპირ თუ ირიბად სანქცირებული საქონლის, სანქცირებული კომპანიების ასე თქვა რაღაც ფულის გათეთრებით, ყველა ადამიანი, მათ შორის ეს იქნება ბიძინა ივანიშვილი, მასთან დაახლოებულები, მათი ოჯახის წევრები, თუ იქნება მცდელობა და აღნიშნული იქნება დადასტურებული რომ ეს ადამიანები ეხმარებიან პირდაპირ თუ ირიბად რუსეთს, რა თქმა უნდა, მათ ჩამოერთვათ აქტივები. ჩვენი სახელმწიფო ინსტიტუტები დღეს არის მიტაცებული ოლიგარქიული კლანის მიერ, რომლებიც მჭიდროდ თანამშრომლობენ ტერორისტულ რეჟიმთან, რუსეთთან და მეტიც, რიგ შემთხვევებში ისინი ღიად ხელს უწყობენ სანქციების გვერდის ავლის ფაქტებს და ამ ნაწეში მნიშვნელოვანია ევროკომისიის და ევროკავშირის ქმედითი ღონისძიებების გატარება, რომ საქართველოს ნაწილშიც ეს იყოს ეფექტიანი და კონდეს პრევენციული ხასიათის. ევროკავშირი ოკუპანტი ქვეყნის წინააღმდეგ დირექტივებსა და რეგულაციებს სულ უფრო ამკაცრებს და მოუწოდებს ყველას, რომ არ დაეხმარონ რუსეთს არც ერთი გზით. ახალი დირექტივა ევროკავშირის სანქციების შემდეგი პაკეტის ყურადღების ცენტრში მოექცევა. ევროკომისიამ მზად არის, რაც შეიძლება მალე შეუდგეს შესაბამისი კანონმდებლობის აღსრულებას. თავად საკანონმდებლო პროცესი კი რამდენიმე თვეში დასრულდება და უკვე დირექტივაც ამოქმედდება. ეს ნინო გიგაური იყო, გმადლობთ ნინო.
Kremlis propagandistebi khelisuflebis kritikaze gadadian gergjirobit ara massiurat, tumtsa mzgavsi tendentsia ashkara digrznoba. Damokidebuleba rom rusi khalkhi qualapers gaudzlebs da ekonomikuri problemebis miukhedavat sakutari kveqnistvis ibzolebs gadacharbebuli aghmochta Kremlis politikis tsinaamde khakhla uko misi qvelaze radikaluri mkhardamcherebi gamodian da es protesti male kampaniur sakhes miixebs. Kremlis propagandistebi omshi gardauali martskhis gaazrebisa da uarqopis stadiis gavlis shemdeg brazis stadiashi gadadian da nelnela khelisuflebis dadanashaulebas iqeben. Mati kritikis obyekti gerjerobit gamoqveteli ar aris. Andes rogorc chans ger wer bedaven, tumtsa gaghizianebis damova matvis uke sheudzlebeli xteba. Ramdenime dghis tsin rusetis pirveli arkhis tsnobelma tsamqvanebma Evgeni Popovma da Olga Skabeevam lamis histerika moaqves etershi imis gamo, rom ert-ertma matma stumarma utskhuri kompaniia ნების კონების ნაციონალიზაციის და იმპორტის ჩანაცვლების იდეას დაუჭირა მხარი. Мы накануне что видим? Ахла информация, რომ მიმდინარე და მომავალი წლის განმავლობაში თვითფრინავებისთვის 44 ძრავას ვაწარმოებთ. Რა არის ამაში შესანიშნავი? 44 ძრავა რამდენი თვითფრინავია? 22? ჩვენ დასავლეთის გარეშე უკვე ახლა ვერ გავალთ ფონს. Ადვილია ჯავშარ მანქანაზე დგომა და ყვირილი რომ მოდით, ყველაფრის ნაციონალიზაცია მოვახდინოთ. Მოდით, მე რითი უნდა ვიაროთ? Რითი უნდა ვურეკოთ ერთმანეთს? Რა უნდა ვაკეთოთ? Მე და თქვენ მოვიყვანეთ აქამდე ეს ქვეყანა. Ой, мороз, мороз, а не морозь меня. Evgeni Popovis sulis kveteba tvit Vladimir Solovyovmats ki moizona, kolegis gamosvlas is sakutar telegram arkhze gamoekhmaura da shablonebis damskhrevisa da problemebze mtsave reagirebistvis sheako. Tan importis chanatsvlebis politikas gaakritika da ghiat ganatskhada rom is chavarda. Solovyovma aseve aghiara rom ganatskhadebebi imis taobaze, titkos rusebi didi biznestvis ibrzvian da suverenitetis gulistvis qualapers aitanen odnav gadajarbebulia. Халх сурс миигос пасухи ра икнеба шемдег. Халхс ар сурс звели матаребли циарули маши роца диди хания мтел мсофлиоши ганвитаребли сапсанебит мгзавробен. Асеве ауцлебелия усартхо френебиц холо ковлдгур цховребаши элементарулад смартфонеби да планшетебиц сачироа. Риси цармоебис дацқебац 10 цлис ганмавлобаши вера да вер шевзелит. Это не вариант бомбить город мирный. Саинтересо исица ром зогиерти пропагандисти упро шорц мидис да укве русетис мер чаденил самхедро данашаулебзе цгия сауброс. Яков Кедмим, ромелиц Владимир Соловьёвис гадацемис хшири стумария, рамдениме дгис цин тависи масминзели цота арихос шокши ჯაგდო. Როდესაც მშვიდობიანი ქალაქების დაბომბვის კატეგორიულ მიუღებლობაზე დაიწყო საუბარი. Даже произносить такие вещи нельзя. Даушебелия, араконструкციულია დანაშაულებრივია მშვიდობიანი ქალაქების დაბომბვა. სიტყვები ავგავოთ პირისაგან მიწისა ხარკოვი და კიევი არასდროს უნდა ითქვას მithumetes რუსეთში. სოფლიოს ისტორიაში არასდროს ყოფილა რომ მშვიდობიანი ქალაქების დაბომბვას რაიმე სახის წარმატება მოეტანა ბრძოლის ველზე. არ შეიძლება მშვიდობიანი ქალაქების დაბომბვა, ასეთი რამის წარმოთქმაც კი არ შეიძლება. Rus propagandistebze ase efektturat rogorc chans dasavletis mier datsesebulma sanktsiebma imushava. 16 noembers radio tavisuflebis redaktorma Rikardi Ozriakma ganatskhada, rom Eurokavshiri Rusetisa da Belarusis tsinaagmdeg sanktsiebis me9 paketts savaraudot shemodgomis bolos miigebs da svebtan ertad is Putinis propagandistebsats sheekheba. Tumtsa arsebobs mosazrebats, rom saertashoriso sisqlis samartlis sasamartlos tsinashe tsardgomis shishits sakmod did rols asrulebs. Mikhail Saakashvili advokatebs dokumentatsia mzadaqt. Mesame prezidentis uplebadamtsvelebi momoval kviras sasamartlos ofitsialurad mimartaven da sajdelis gadavadebas an misgan gatavisuflebas moitkhoven. Es faktobrivad Mikhail Saakashvilis sazvargaret samkornalut gadaqvanas nishnavs, magram kholod im shemtkhovashi tu sasamartlosgan ikneba nebartva. Tavari argumenti asit gadaqotilebis misaghebat mesame prezidentis jamtvelobis mdgomareoba, romelis realurd umdzimesia da samedicino daskna, romelis adastulebs rom misi ganqurneba patimrobis pirobebshi sheudzlebelia. Chven jurnalisti Natali ხუტაშვილი გვიერთდება თემით პირდაპირ ეთერში. ნატალი, როდის და რა ფორმით შევა სასამართლოში მოთხოვნა და რა ვადებში უნდა ველოდოთ პასუხს? Საბარაუდოდ უკვე ორშაბათს მიმართავენ უფლებადამცველების სასამართლოს შუამდგომლობით ადვოკატები მოსამართლეს მიხელ სააკაშვილისთვის სასჯელის გადავადების ან სასჯელისგან სრულად გათავისუფლების მოთხოვნით მიმართავენ. ეს დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენად მძიმე იქნება ამერიკელი სპეციალისტების დასკვნა. უახლო ეს დღეებში უკვე უფლებადამცველები უცხოელი ექსპერტებისგან ელოდებიან ტოქსიკოლოგიური უკვლევის შედეგებს და უკვე ამის შემდეგ ჩამოყალიბდებიან საბოლოოდ და მიიღებენ გადაწყვეტილებას.
მდგომარეობას ადვოკატები ჩქარობენ, ვინაიდან ფაქტია, რომ მიხეილ სააკაშვილის მდგომარეობა შეიძლება ითქვას, რომ საათობრივად მძიმდება. დღეს საქართველოს მესამე პრეზიდენტთან დაკავშირებით განცხადება გააკეთა მეუფე ნიკოლოსმაც, რომელმაც პირდაპირ თქვა, რომ საკუთარი თვალით აქვს ნანახი თუ რა მძიმე მდგომარეობაშია მიხეილ სააკაშვილი. მეუფე ნიკოლოზი, რომელიც პერმანენტულად ხვდება საქართველოს მესამე პრეზიდენტს, აცხადებს, რომ ყოველ მისვლაზე მიხეილ სააკაშვილი მას სულ უფრო მეტად გამხდარი ხვდება და აუცილებელია მისი თქმით მიხეილ სააკაშვილის სასწრაფოდ გადაყვანა საზღვარგარეთ სამკურნალოდ. დღეს ცნობილი გახდა, რომ უახლოეს დღეებში ბრიუსელში საერთაშორისო დონის შეხვედრა გაიმართება, სადაც მიხეილ სააკაშვილის საკითხზე იმსჯელებენ. ამ შეხვედრას დაესწრებიან საქართველოს მესამე პრეზიდენტის ოჯახის წევრები და უფლებადამცველები, რომლებიც დეტალურ ინფორმაციას მიაწვდიან ჩვენს დასავლელ პარტნიორებს, ევროპარლამენტარებს, მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე და ასევე გააცნობენ, როგორც უცხოელი, ასევე ქართველი ექსპერტების მიერ მომზადებულ სამედიცინო დასკვნებს. შალვა ხაჭაპურიძემ განაცხადა, რომ ის მტკიცებულებებით წარსდგება ჩვენი დასავლელი მეგობრების წინაშე და ეს მტკიცებულებები კიდევ ერთხელ დაადასტურებს, თუ რა დანაშაულს ჩადიოდა სახელმწიფო მთელი ამ ხნის განმავლობაში მიხეილ სააკაშვილის მისამართით. იგეგმება ევროპარლამენტში შეხვედრა, სადაც ევროპარლამენტარები მოისმენენ სააკაშვილის ჯანმრთელობის და პატიმრობასთან დაკავშირებულ საკითხებს. ნახოთ, იქ დეტალურად იქნება განხილული რა პირობებში იყო ეს ადამიანი ამ ხნის განმავლობაში, როგორი მკურნალობა უტარდებოდა, იყო თუ არა ეს ადეკვატური მკურნალობა და ასე შემდეგ. რაც შეეხება ევროპარლამენტარებს, ჩვენ წარუდგენთ დასკვნას, სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნას და ასევე ადვოკატების მტკიცებულებას, რომელიც საქმეს თან დაერთვება. ყოველდღიურად სახელმწიფოს მეთაურები, სხვადასხვა ევროპული ინსტიტუტების თანამდებობის პირები მუდმივ პირადად კავშირზე არიან და იღებენ სრულ ინფორმაციას პრეზიდენტ სააკაშვილის ჯანმრთელობის გარშემო. ეს არის ინდიკატორი, რამდენად მნიშვნელოვანი ფაქტორი არის და რამდენად გავლენა იქნება სწორ მოქმედებებს შემდეგი ნაბიჯებისთვის. ვიმოდები, რომ საინტერესო და მნიშვნელოვანი შედეგის მომცემენ შეხვედრა უნდა გაიმართოს. დეტალებს სამწუხარო ჯერ ვერ ვამბობ, ზუსტად იმიტომ, რომ შემდეგი სპეკულაცია არ გამოიწვიოს. ეს არის ორმხრივი კომუნიკაცია პრეზიდენტ სააკაშვილის დაპატიმრებიდან დღემდე. ეს კომუნიკაცია არის არ მხოლოდ ევროპასთან, არამედ ამერიკასთანაც, კონგრესში და სენატში და შესაბამისად ყველაფრის საქმის კურსია. იმაზე ბევრად დეტალურად, ვიდრე ქართული პოლიტიკისთვის ეს ცნობილია. მისი ჯანმრთელობა მუდმივად გაუარესების მდგომარეობაში. სულ უფრო ყოველ მისვლაზე უფრო გამხდარი ხდება, უფრო დაუძლურებელი ხდება და ბოლო რამდენიმე მისვლაზე უკვე ლოგინში იწვარა. ჩვენი ქვეყანა არ არის საკმარისად განვითარებული და შესაბამისად სამედიცინო სამსახური არ არის ისე განვითარებული, როგორც სხვა განვითარებულ ქვეყნებში. მე ვფიქრობ, რომ აი ის რო გარეთ იყოს მაგალითად, ესე წინამძღვრდეს აუცილებლად წავიდა და ისე როგორც ნებისმიერი ადამიანი, ვისაც ამის შესაძლებლობა ექნება. იმიტომ რომ ვერ ისმება ყველა დიაგნოზი ჩვენს ქვეყანაში და ყველანაირი რეაბილიტაცია და მკურნალობა აქ ვერ ხერხდება. სულ ცოტა ხნის წინ მიხეილ სააკაშვილის მხარდამჭერი აქცია გაიმართა რუსთაველის გამზირზე საკანონმდებლო ორგანოს წინ. როგორც აქციის მონაწილეებმა განაცხადეს, მათ ეს თარიღი სიმბოლურად შეარჩიეს, ვინაიდან ვარდების რევოლუციიდან ზუსტად 19 წელი გავიდა და მათი თქმით რევოლუციის მთავარი შემოქმედი ახლა ციხეში უკანონოდ ზის. ის არის ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის ტყვე და პირადად პუტინის პატიმარი. იქ მყოფი ადამიანები ითხოვენ, რომ სასწრაფოდ მოხდეს საქართველოს მესამე პრეზიდენტის განთავისუფლება, თუმცა პირველ რიგში ისინი მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე საუბრობენ და ამბობენ, რომ რაც შეიძლება სწრაფად უნდა მოხდეს მისი გადაყვანა საზღვარგარეთ სარეაბილიტაციოდ, ვინაიდან არსებობს საფრთხე იმისა, რომ მის სიცოცხლეს საფრთხე დაემუქროს საქართველოში. ვარდების რევოლუციიდან საბუთებრივი რევოლუცია გვექნება ჩვენ სტრასბურგიდან სამართლებრივი. ჩვენი მოთხოვნა არის მიშას თავისუფლება და ამათმა სადამდეც მიიყვანეს მიშა სააკაშვილის მდგომარეობა, ეს არის სისტემური დანაშაული, ეს არის ყველას დანაშაული. ჩვენ აქ მოვედით იმისთვის, რომ ყველას უთხრათ არასდროს დაგვაუწყდება ვარდების რევოლუციის მონაპოვარი და ის იდეალები, რომელსაც ჩაეყარა მაშინ საფუძველი, და ჩვენ მოვედით იმისთვის, რომ უთხრათ ვიბრძოლეთ ამ იდეალებისთვის, ვიბრძოლეთ იმისთვის, რომ საქართველოს გახდეს დასავლეთის სრულფასოვანი წევრი, გახდეს ევროკავშირის და ნატოს წევრი და ამა
ამასთანავე მოვეთ იმისთვის რომ უთხრათ საზოგადოებას ისტორიას ვერ გააყალბებენ და ამ ყველაფრის შემოქმედ მიხეილ სააკაშვილს პუტინის პირად ტყეს ვერ მოკლავენ ციხეში. ყველა აქციას რომელიც ეხება მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლებას, მის სამკურნალოდ გადაყვანას უცხოეთში, რა თქმა უნდა უერთდებოდით და მომავალშიც შევერთდებით, თუმცა ეს პროცესი უნდა მოხდეს რაც შეიძლება სწრაფად. იმიტომ რომ დრო არ ითმენს, თუ ჩვენ მოусმენთ რას ამბობენ ექსპერტები და ვნახავთ მათ დასკვნებს, ვითარება არის საგანგაშო. 2003 წლის 23 ნოემბერთან დაკავშირებით ვარდების რევოლუციაზე განცხადება გააკეთა ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარემ ნიკამ ელიამ. განაცხადა, რომ მიხეილ სააკაშვილის წვლილია იმაში, რომ ქვეყანა ევროპულ გზას დაადგა. ის ამბობს, რომ საქართველოს ხელისუფლება ახლა ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ჩვენ საგარეო კურს გადავუხვიოთ და ასევე ნიკამ ელიამ ამბობს იმასაც, რომ მიზანმიმართულ ვათ კლავს საქართველოს მესამე პრეზიდენტს ქართული ოცნება. მიშამ და მისმა გუნდმა მოახდინეს გარღვევა. სწორედ ეს აპატია მას რუსული იმპერიალიზმით შეპყრობილმა ტერორისტულმა სახელმწიფომ. და სწორედ ამიტომ რუსული ოცნების პირობებში მიშა არის პუტინის პირადი ტყვე. ახლაც ხელისუფლება ცდილობს დაგვტოვოს ისტორიის ბნელ ხარეს. თუმცა გვახსოვდეს, რაც უფრო გრძელია ღამე, მით უფრო ახოსაა ქანთიადი. საქართველოს მესამე პრეზიდენტის ადვოკატები წერილობით განაცხად შეიტანენ ამ დღეებში პრეზიდენტის ადმინისტრაციაში, როგორც იცით, შალვა ხაჭაპურიძე სურს, რომ პირისპირ შეხვდეს საქართველოს მეხუთე პრეზიდენტს იმისათვის, რომ საქმის კურსში ჩააყენო სალომე ზურაბიშვილი მიხეილ სააკაშვილის მდგომარეობასთან დაკავშირებით და ასევე ადვოკატებს იმედი აქვთ, რომ ვიზიტს ისინი კვირის ბოლომდე განახორციელებენ ორბელიანების სასახლეში. დიდი მადლობა, ეს ნატალი ჯახუთაშვილი იყო. 19 წელი გავიდა საქართველოს უახლესი ისტორიის ყველაზე მნიშვნელოვანი და გარდამტეხი თარიღიდან, რომელიც თანამედროვე ქართული სახელმწიფოს ათვლის წერტილად ითვლება. ვარდების რევოლუციის მონაპოვრის გადაფარვა დღეს შეუძლებელია, მიუხედავად იმისა, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს ამ ღირებულებებისა და თავად ისტორიული მოვლენის მეხსიერებიდან წასაშლელად. სწორედ 2003 წლის 23 ნოემბრის შემდეგ მოკლე დროში საქართველო გარდაიქცა ქვეყნად, რომლის სახელი მსოფლიოში დემოკრატიული განვითარების სინონიმად იყო ქცეული. მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლების პირობებში რამდენიმე წელიწადში ქვეყანაში დამკვიდრებული ღირებულებები დღემდე ბიძგს აძლევს თანამედროვე ქართულ საზოგადოებას იბრძოლოს დემოკრატიისთვის და ადამიანის უფლებებისთვის, იმ ღირებულებებისთვის, რისთვისაც მოხდა ვარდების რევოლუცია და რის გამოც დღევანდელ ხელისუფლებას მისი შემოქმედი პოლიტიკურ ტყვეობაში ყავს. დროდან პარლამენტს ორიათასამი წლის 23 ნოემბერს პარლამენტის კარი ხმაურით გაიღო და პრეზიდენტს ედუარდ შევარდნაძეს სიტყვა ვარდების რევოლუციამ გააწყვეტინა. ასე დაიწყო ყველაფერი. ვარდებით ხელში მომიტინგეებმა პარლამენტის შენობა მთლიანად აიღეს. სახლში 20-ს და 45 წუთზე პრეზიდენტი ედუარდ შევარდნაძე თანამდებობიდან გადადგა. ვარდების რევოლუციამდე ერთი კვირით ადრე, 15 ნოემბერს საპარლამენტო არჩევნების გაყალბებით აღშფოთებული თბილისი მომიტინგეებით დაიწყო. არსებობდა საპროტესტო აქციების წინააღმდეგ უხეში ძალის გამოყენების ყოველდღიური საფრთხეც. მიუხედავად ამისა, საზოგადოებრივი მობილიზაციითა და სახალხო პროტესტით ხელისუფლების შეცვლა არ გასჭირვებიათ. ეს იყო ძალიან დიდი მოვლენა ჩვენი ქვეყნის ისტორიაში, ძალიან პროგრესული მოვლენა. როგორც არ უნდა შეეცადნონ ამ მოვლენის, ასე ვთქვათ, ლაქებით დაფარვას, ეს არავის არ გამოუვა, იმიტომ რომ ისტორია თავის სიტყვას იტყვის. ქვეყანა იყო ვარდების რევოლუციამდე უმძიმეს მდგომარეობაში. ვარდების რევოლუციამ ქვეყანას მისცა უზარმაზარი შანსი განვითარების ფეხზე დადგომის, მართლაც, ასე ვთქვათ, ევროპული ოჯახის ღირსეული წევრი გამხდარიყო ქვეყანა. ამის შანსი უდაოდ იყო. ბევრი რამ პირველ პერიოდში განსაკუთრებით გამოყენებული იქნა კიდეც.
Orietas odsta samitelis, odsta sami novembris shemdeg, sakartvelo gaxda kveqana korrupciis garaše. Axalgazrdebs miesat shesadzlebloba umaglesi ganatleba egre tsodebuli chatsqobis da krtamis garaše miigot. Darigda gaqinuli da gazrdili pensiebi. Kuchashi rusuli gaisnatsot sapatrulo politsia gamochnda. Chatsmuli aghjurvili da NATO standardebit momzadebuli jari. Shieri jaris natsvat, tsesrigi kriminalis natsvat, aghmshenebloba sibnelis natsvat. Aqara Aslan Abashidzis regimis garaše. Reformebi da rats mtavaria dasavleti rusetis natsvat. Vardebis revoluciis memkvidreoba, brzola kriminaltan, korruptsiastan, gautanlobastan, shukhtan da dapirispirebastan, aris qvelaze metad is rats aghizianebs kartul otsnebas da ris dabrunebasats stilobs, rom qaudes korruptsia, iqos polarizatsia da dapirispireba, ro kriminali tavisuklat sundkavde sam kveqanashi. Amitom vardebis revoluciis miznebi jer bolonde mirtseuli ar aris da shesabamisad ჩვენი ამოცანა არის გავაკეთოთ ყველაფერი რომ ქვეყანა დაუბრუნდეს იმ რელსებს, როდესაც ქვეყანა მიდის ევროპისაკენ. Vardebis revoluțiamde că Igor Trulixa romlis gavla mașin opoziția să de samu calacu sa zogadoibas arșeșinebia. Cea opși cea vardnil cuernis gadarcena esi omizani romelit schrametit lisin, cuerni cuernis mokalakeb madai sa ches miznat de gana horțiele schideț. Temu genăși romelit simtros Eduard ce vard nazi statui sam sa hurși mușa opta de șemtec Mihail Saakashvili statui suprosigahta, veras rost armoid gendarum vardebis revoluții smona povari șemtec cuerana ase cea opși, hogrisam tavari reformatorii cicași armocin de pota. Ის 7 საათი იყო თვალწდები, იქაც ჩემი ცვლა იცვლებოდა, მაგრამ სახლში არ გაგუშვეს და წინასწარ გამოვედით, რაღაცა იქ ხალხთან ერთად გავიან, შევერიეთ ერთ სიტყვით ამ მომიტინგეებში და მოვიდა ამ დროს მოეპანეს ბატონი ედვარდი. Mas unde au ținut dialogii გაემართა მომიტინგეებთან და ამ დროს ცეფი. Ასე თქვაც მოვიდა მიხეილ სააკაშვილი. Ну, ეს მეორე კონტაქტი იყო ჩემთან. Და ამ ჩოჩკოროში, ну, ცოდვა გამხელილი ჯობს, მომიწია მიხეილ სააკაშვილის ქამრით დაჭერა და უგან გამოწევა. Წარმოიდგენი მაშინ, რომ მიხეილ სააკაშვილის და სამწერდაც. Ну, ზოგადად აი 27 იანვრამდე 2004 წლის ნამდვილად რო წარმოვიდგენდი Absolut, albat arăzdus am dat cu arăzdus. Eski 21 noiembrie. Sa protesto acțiebis organizatorma opozițiurma partiebma mkhardam jerebi regionebidan Tbilisis gendatsres. Autokolonas cin tsalin jihis autobusi muuzxo da romelshits Mikhail Saakashvili imqopeboda. Aia moednidan daijra autobusi, tsnobili autobusi. Autobusi 50 tsalin jiheli iqo, magram ara marto autobusi. Subuki mankanebitas modiodnen adamianebi. Ganzroba, ხშირად მეკითხებიან როგორი იყო განწყობა. Განწყობა იყო ამაღლებული, მაგრამ შიშნარევი. Შიშნარევი, იმიტომ რომ ჩვენ შენივრად ვიცოდით, ვის წინააღმდეგ მივდიოდით. Დაიწყო მასობრივი საპროტესტო აქციები. ქვეყნის მთავარ გამზირზე, სადაც ყველას თავისი ფუნქცია ჰქონდა. Ხამხამობით მერჩებოდი ასე ვთქვათ პასუხისგებლად აქციის და ალბათ ბევრს ახსოვს ესე ვიდექი ერთ ადგილას რამაძლებიებ და არ ვიცი ალბათ ის რწმენა იმისა რომ ჩვენ გავიმარჯვებდა რწმენა იმისა რომ რაღაცა ყველანი ერთად უკეთეს მომსახურებით შეგოდნენ წვიმაში რა ვიცი ქარში დისკომფორტში მაგრამ ჩვენ ყველანი ვიყავით ბედნიერები მღეროდით ერთმანეთს ვამხნევებდით და ნელ-ნელა ეს იკრებდა ძალას. შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეცრაზმი გაიყო ორ ნაწილად და ერთი ნაწილი ნახევარი გადმოვიდა მომიტინგეების მხარეს. საოცარი დღე იყო. ესეთი გაერთიანებული საქართველო უახლეს ისტორიაში შეიძლება ერთადერთი 9 აპრილს გაიხსენო. მახსოვს ძალიან დიდი ძალისხმევა დაგვჭირდა რომ პარლამენტის შენობაში შევსულიყავით იქ ძალიან ისეთი მასიური ხის კარები არის იმისი შენგრევა მოგვიწია. Ara მთავარი ბრძოლა ჭიდაობა მაინც მოგვიწია სხდომათა დარბასთან. Რომ არა მიშა სააკაშვილი, აი მახსოვს ეს მინდა ხაზი გაუსვა, არანაირი რევოლუცია და არანაირი ასეთი ეროვნული ისტორიული მნიშვნელობის მოვლენა არ მოხდებოდა. საკუთარი ხმებისა და რაც მთავარია ქვეყნის განვითარებისა და მომავლის პერსპექტივის დასაცავად ოპოზიცია და მოსახლეობა ქუჩაში გამოვიდა. ვარდების რევოლუცია მომიტინგეების გამარჯვებით დასრულდა. Მე და ჩემი მეგობრები უკვე როდესაც მოდიოდით პარლამენტისკენ
ჩვენ დაგვევალა ვარდების მიტანა ერთ-ერთი ეპიზოდის შემდეგ და ძალიან კარგად მახსოვს ლევან ხეიძე მისი ავტომობილით ჩვენ კონვორნების მოედნიდან შევძელით და ოპერატიულად სანამ ის ჯგუფი მოწინავე ჯგუფი ჩამოვიდოდა უკვე კანცელარიის შენობიდან პარლამენტამდე ვარდები მიუტანეთ ხალხს და მერე შემდგომ პარლამენტში შესვლის პროცესში აქტიურად მონაწილეობდით. ხალხს კი კარგად ახსოვს ის განცდა, რაც ქვეყანას ვარდების რევოლუცია მოუტანა. 19 წლის შემდეგაც იმედი აქვს, რომ იგივეს ოდესმე კიდევ გამოცდიან. ეროვნულობის, პატრიოტიზმის, ერთსულოვნების განცდას, იმედს, რომელიც ახლა თითქმის დაკარგული აქვთ. 19 წლის შემდეგ ახლა ყველა იმაზე შიშობს, რომ ამ პროცესების მთავარი მონაპოვარი შესაძლებელია, ისე დაიკარგოს კვალიც არ დარჩეს. სახელმწიფო აღდგა საქართველოში და ამათმა დაანგრიეს. კიდევ რა? ნაცარტულად აქცია საქართველო. ნაცარტულად იყო ქცეული შევარდაძის დროს საქართველო. და დღეს ისევ ნაცარტულად იქცა საქართველო. და სახელმწიფოებრიობაზე ლაპარაკი ხო ზედმეტია. ეს იყო გარდამტეხი მომენტი ქვეყნისთვის, რამაც უფრო განვითარებისკენ წაიყვანა ქვეყანა ჩემი აზრით. უფრო მეტ ადამიანს აქვს ხელმისაწვდომობა განათლებაზე, ვიდრე მაშინ შეიძლებოდა ქონოდა და ეს არის კიდევ ერთი უკეთესი პლუსი იმ, ანუ დადებითი მხარე. Ну, რაღაცა თანამედროვეობა შემოიტანა, რაღაცა ახალი შემოვიდა. ჩარჩენილები ვიყავით კომუნისტურ წყობაში და აბა როგორ იქნება. Ну, რა თქმა უნდა, ბევრი რაღაცა ჩვენი შვილებისთვის შეიცვალა. Ну, განათლება შეიცვალა, რაღაცა დიდი ძრები იყო. ჩემი ოჯახისთვის სამწუხაროდ ბევრი ოჯახისთვის ძალიან მტკივნეული იყო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ცვლილება მოხდა ქვეყანაში ბანკბერეჩმა. ჯამში სასიკეთო ცვლილება იყო ქვეყანისთვის ბევრი რაღაცა. ისეთი გაკეთდა რაც უნდა გაეკეთებინა ვიღაცას. საზოგადოება ყავს ჩვენ ძალიან ჭკვიანი რა და აუცილებლად საზოგადოება თავისათვის ძალიან კარგად იტყვის დღეს თუ არა ხვალ მაინც. მიუხედავად რევოლუციის შემდეგ ხელისუფლების დაშვებული შეცნობებისა, ყველა თანხმდება ერთზე, რომ ჩვენი ქვეყნის ისტორიაში ვარდების რევოლუცია ყველაზე მნიშვნელოვანი და გარდამტეხი მოვლენა იყო. როცა მოქალაქეებმა დაიჯერეს, რომ შეუძლებელი არაფერია და რუსეთისთვის თავის დაღწევაც რეალურია, თუ ხელისუფლება ამისთვის მზადა. ადამიანი კი, რომელმაც ქვეყანას ამის რწმენა მისცა, ახლა პუტინის პირადი პატიმარია.